ცოტა ხნის წინ ტელეკომპანია მაესტრო სატელიტური ანტენების მორიგი პარტია დააყადაღეს. ეკონომიკური რეფორმების ზონაში დააყადაღებულია 8000 ანტენა, რომელიც უკრაინიდან შემოდიოდა. მაესტროს გენერალური დირექტორის ბაჩო კიკაბიძის ინფორმაციით, ტელეკომპანიას ამ ქმედები დაახლოებით 150000 ლარი ზარალი მიადგება. დააყადაღების შესახებ სახელმწიფო აუდიტის სამსახურს ან მთავარ პროკურატურას ოფიციალური ინფორმაცია არ გაუსელებია. შემოვიდა მეორე ნაწილი ტვირთისა, სატელიტური ანტენების, ეს ოღონ ეს არის უკვე უკრაინიდან. ასევე დამეკავშირდნენ საბაჟოდან და მითხრეს, რომ ეს ტვირთიც დაყადაღებულია იმ განჩინების საფუძველზე, რაც გამოიტანა სასამართლომ პროკურატურის შემდგომლობით. ახლობით 8000 ცალი არის, სუნთლიანობაში ეს ორივე ნაწილი შეადგენს სადღაც 16-17000 ცალს. ეს ჩაბარდა დოკუმენტი და ბუნებრივია ჩვენ ამასაც გავასაჩივრებთ კანონდადგენილ წესით. ისე ვიმეორებთ, რომ დიდი მოლოდინი არ აქვს, რომ ეს საჩივარი იქნება დაკმაყოფილებული, თუმცა ეს არის აუცილებელი იმისთვის, რომ შემდგომში საერთაშორისო სასამართლოებმა მიიღონ ეს საქმე წარმოებაში და შესაბამისად შეაფასონ რამდენად კანონიერად იქნა გამოტანილი მოცემული გადაწყვეტილებები.